我给你有个说的设备，我说吧，倒转的，你给我拖着走到我们这个马路吧。Hrmat, čavi sunt kod hajri, damovi sunt kod. Შევიქს ნოტ ორგანიზმი მთელი სხეული. ვიქს ნოტ როგორ წევართ, როგორ დევს ჩვენი ორგანიზმი. ვიქს ნოტ ჩვენი ორგანიზმის წონა. გადავცედეს წონა საწოლს, ვიგრძნოთ ეს სიმძიმე მოშვებით წევართ, მოშვებით და მოდუნებული წევართ. როცა მოუშვებთ ორგანიზმს, ხო უნდა გადავიდეთ ცალკეული ნაწილების შეგრძნებებზე. შევიგრძნოთ გული, ვიგრძნოთ გულის ცგერა. შეგვიძლია დრო და დრო ხელოვნურად დავამთქნაროთ კიდევაც, ან ჩავისუნთქოთ ჰაერი და ამოვისუნთქოთ ღრმად. ვიგრძნოთ გული, გულის ცემა ვიგრძნოთ, გულის სრულყოფილი მუშაობა მთელი ორგანიზმის ნორმალურ მუშაობაზე აისახება. შევიგრძნოთ ერთფლიანობაში გული, მისი წინაგულები, გულის უკანა კედელი, ბარგუჭები, მარცხენა და მარჯვენა წინაგულები, არტერიები, ძარღვები, რომლებიც გულის ირგვლივ არის შემოხვეული. შევიგრძნოთ. სისხლი ენერგიულად შგებს ორგანიზმში, გულიც ენერგიულად სგერს. გული გადასწორწნის სისხლს ჩვენი ორგანიზმის ნებისმიერ უბანში. გული ამდიდრებს სისხლს ჟანგბადით, და ეს გამდიდრებული, ჟანგბადით გამდიდრებული სისხლი კურნავს ჩვენს ორგანიზმს, ასუფთავებს ის ძარღვებს. სისხლი სუფთავდება, გრძნობთ, გრძნობთ როგორ ჩქებს სისხლი ჩვენს ორგანიზმში. იზრდება პულსების რაოდენობა, გრძნობ პულსებს ხელებში, ფეხებში, თავში. შევიგრძნოთ ფილტვები, გულის მერე ფილტვები, არის უმნიშვნელოვანესი ორგანო ჰაერის გარეშე. ადამიანის სიცოცხლე წარმოუდგენელია, სუფთავდება ფილტვები. შევიგრძნოთ შიგნიდან გარედან ფილტვების ფაქიზი ქსოვილები. შევიგრძნოთ და მოუშვათ.
ჩავრთოთ ვიზუალიზაციის შეგრძნებები. წარმოვიდგინოთ, თუ ვიგრძნოთ ფილტვები, ფილტვების ფერი, მისი სირბილე. ეს სინოტივე. შევიგრძნოთ ფილტვები. შიგნიდან დავიაროთ, დავათვალიეროთ შიგნიდან ფილტვები. დავიაროთ. ფილტვებთან არის მიერთებული ბრონქები. დავათვალიეროთ ბრონქები. შევიგრძნოთ და მოუშვათ, მოვადუნოთ. ასე დამგვარად ვარჯიში ჩართულია გული, ფილტვები, ბრონქები. დავამატოთ ამ ყველაფერს ხერხემლის შეგრძნება. შევიგრძნოთ ხერხემალი. დაწყებული კუდუსუნიდან, დამთავრებული კისრის პირველი მალით. შევიგრძნოთ კუდუსუნიდან სათითაოდ მალები. შევიგრძნოთ ჩავრთოთ აქაც ვიზუალიზაცია. ჩავახციოთ ხერხემლის სიღრმეში და შევიგრძნოთ ხერხემლის ტვინი, იგივე ზურგის ტვინი. ვიგრძნოთ მისი სიმყარე, ვიგრძნოთ მისი ფერი, სისველე, ხერხემლის ტვინი, რომლის ირგვლივ არის ნერვული დაბოლოებები, განაპირობებს ადამიანის მოძრაობას, აზროვნებას, შეგრძნებებს. ხერხემლის ტვინის შეგრძნება არის ძალიან მნიშვნელოვანი. ძლიერდება ადამიანის იმუნიტეტი. ჯერ, ოცჯერ უფრო ძლიერდება და ძლიერდება. აქტიურდება ღეროვანი უჯრედები. აქტიურდება და ახალგაზრდავდება ხერხემალი. შევიგრძნოთ კარგად ხერხემალი თავისი ზურგის ტვინით, ხერხემალში არსებული ზურგის ტვინით და მოუშვათ, მოვატუნოთ. ასე დამგვარად მივახსიეთ თავის ტვინს. შევიგრძნოთ მთლიანად, სრულად თავის ქალა. შევიგრძნოთ და მასში არსებული ტვინი, ტვინის ორივე ნახევარსფერო. შევიგრძნოთ დაღარული ტვინი, დაღარული ძარღვებით. შევიგრძნოთ ორივე ნახევარსფერო, მარჯვენა და მარცხენა ნახევარსფერო. აუშვათ და მოვატუნოთ. ჩავახციოთ ნახევარსფეროებში. ტვინის სიღრმეში არსებობს ჰიპოთალამუსი, ჰიპოფიზი და ეპიფიზი. ეს სამი უმნიშვნელოვანესი ჯირკვალი, რომლებიც განაპირობებენ ადამიანის აზროვნებას, შეგრძნებებს,
Այն ծարմոյդգինետ զինատքսնով ասաց կի։ Եգրեց ուտեպուլի մեզ ամետվալի, ստորետ ամ սամջիր պալզիա դամոգիտեպուլի, մեզ ամետվալի եգրեց ուտեպուլի շորս խետվիս դա զինատքսնովիս շեքսնեպա։ Շեվիքսնոտ է ժիրկլևի, չարդոտ վիզուալիզացիա, շեվիքսնոտ տվինի սիղրմեշի, չավախծիոտ, դավիարոտ սիղրմեշի, տվինի սիղրմեշի, դավիարոտ վիսերնոտ գոնեմիս թվալիտ, շեվիքսնոտ դամովատոնոտ, ավտոնդետ, Շավիքսնոտ խուրեբի, ծալիան բեր ադամիան սացու խեպս խուրեբ շեխմահուրի, դա այս եկսնվեպի ստորետ խուրեբի սխմահուրս մողսնիս սիստեմատի ուրատ այան վարջի շիսկակետեպա ուզունունը խոպս սմենիս կանքուրն է պաս։ Շայվիքսնոտ սմենիս օրբանույբի, ծարմուս ախվիտ ռողորդ չէ գուծլիա, շիտաղուրի, կարիթաղուրի, շայվիքսնոտ կարգատ խուրեբի, որև է ուրի, մողուշվատ դա մողդունդետ, Շևիքսնոց ծելիս արե, դա ծելիս սիղրմշի, դեպարետ թիրկմելևի, որիվ է թիրկմելի, խրմատ չավախծիոտ, դա սիղմսելուլ ատ շևիքսնոտ որիվ է թիրկմելի, թիրկմելևի կամուկ ոպի որգանույպիա, դա մատի ճամ թելուպա, այուցիլ է բելիա, չոնի ուրպանիս միստույս։ Շևիքսնոց տիրկմելևի վիզուալիզացիտ ծարմովիտ գինոտ, իսինի մատի կարեպնովա ծարմովիտ գինոտ, պերի, շևիքսնոց մատի կոնսիստենցիա, սինպարե, թու սիրբիլ է, չավախծիոտ մատշի սիղրմեշի, մատ սիղրմեշի չավախծիոտ, դավատվալի իրոտ ծիրկմելևի շրեպի, ծարմուսախվիտ ռոգոտ շեպծլիա, վիզուալիզացիա չարդոտ, դավիխմարոտ հավետվե չասունդ պամուսունդ պես տեկնիկա, ռոմ ուպրոգավույադու� էներգիս միտանա, սատաց էներգիա իկս իսխլիս միտոտեպոս ունչով ես տեպա, սատաց իսխլիս միտոտեպա ու կետես է, բիկ կամ ուջամ թելեված իծխեպա։ Մողուշոտ է մողատունոտ թիրկմելևիս արե, մողուշոտ է մողատունոտ ծելիս արե։ Շևիքսնոտ ծիրեմենջիս օրգանոյպի, ծիրեմենջիս օրգանոյպի է, ռեպրոդուկտի ուլի օրգանոյպի, Շևիքսնոտ կալեպմա սաշվիլոսնով սագործխեպի, ծարմուսախվիստոնես է, Շևիքսնոտ սաշվիլոսնով սագործխեպի, ծարշուլոսոս միլևի, շավիքսնոտ, դա վիզուալիզացիա չավրդոտ, չավախծիոտ սիղրմեշի, դա դավատվալի էրոտ, վիսաց արմուտ գենարա, ախստուրը գորիա, ծարշուլոսնով,
შუსოს მილები და საგვერცხები სასურველია, რომ ვარჯიშამდე გადახედოს ადამიანის ანატომიას და მარტივი წარმოდგენა შეიქმნას ქალური აი ამ ორგანოების აგებულებაზე. შედის ნუტრიპროდუქტიული ორგანოები სრულყოფილად, აუჩქარებლად, მშვიდად. შედის დავათვალიეროთ. ვიზუალიზაციის პრინციპით ჩავახციოთ მილებშიც კი, შევახციოთ საკვერცხებშიც, დავათვალიეროთ. მოვიშველოთ ჩასუნთ გამოსუნთქვის ტექნიკა. მე ვიყვანოთ ენერგია საკვერცხებში. მე ვიყვანოთ ენერგია მილებში, საშვილოსნოს მილებში, რომელიც უმეტეს შემთხვევაში არის ქალის შვილოსნობის უშვილობის, უფრო სწორად უშვილობის მიზეზი. შევიგრძნოთ მილები. ვიზუალიზაციით წარმოვიდგინოთ მათი სიჯანსაღე, სისუფთავე. საკვერცხეების სიჯანმრთელე, სიჯანსაღე და საშვილოსნოს ნორმალურ მდგომარეობაში ყოფნა. შევიგრძნოთ ეს. შევიგრძნოთ ჩვენი რეპროდუქტიული ორგანოები. მოუშვათ და მოვადუნოთ. ასევე კაცებმა შეიგრძნონ თავიანთი გენიტალიები, სათესლე პარკი, პროსტატის ჯირკვალი. სწორედ პროსტატის ჯირკვალზე მინდა ყურადღება გავამახვილო. ეს არის სუსტი ადგილი მამაკაცებში, რომელიც ძალიან ხშირად პრობლემურია ხოლმე ამაკაცის ჯანმრთელობაში. შევიგრძნოთ პროსტატა. ვიზუალიზაციით წარმოიდგინეთ მამაკაცებო თქვენი პროსტატის შეგვალი, შიგნიდან ჩააღწიეთ ვიზუალიზაციის თვალით. ჩააღწიეთ შიგნით, დაათვალიერეთ კარგად. ამ დათვალიერებით სადაც მიდის ყურადღება, იქ მიდის ენერგიაც და იქ მიეწოდება მეტი სისხლიც. სისხლი კი სადაც მიეწოდება, იქ არის მიგაჩანსაღების პროცესები იწყება. და თუ დაუშვათ პროსტატის პრობლემები გაქვთ, დაიწყება აი ამ ვარჯიშის დროს, აი ამ მომენტიდან დაიწყება გამოჯანსაღება და გაჟამთელება. შეიგრძენით, მოუშვით და მოადუნეთ. მოუშვით და მოადუნეთ. კარგით. გადავედით ქვედა კიდურებზე. გადავედით ქვედა კიდურებზე. შევიგრძნოთ ქვედა კიდურები, ვარძაღები, ძვლები და დერფები. ვარძაღების ზონა შევიგრძნოთ შიგნიდან. ვიზუალიზაციის პრინციპით დავათვალიეროთ შიგნიდან ვარძაღები, კუნთები, ძარღვები, ფესები. დავათვალიეროთ. მოვიშველიოთ ჩასუნთ გამოსუნთქვის ტექნიკა და მე ვიყვანოთ ენერგია ბაძაღებში. მე ვიყვანოთ. ვიგრძნოთ, როგორ დაიარა ენერგია ბაძაღების ზონაში.
შეგვიძლია აგრეთვე ვიგრძნოთ თვითონ ბარზახის ცვლებიც, ვისაც ქვედაკიდურების ტკივილი აწუხებს ეს ვარჯიში, ზედმისწრება ამათვის. შევიგრძნოთ ბარზახის სახსრები, სიღრმისეულად შევიგრძნოთ ბარზახის სახსრები. ვიზუალიზაცია ჩავრთოთ და ვიგრძნოთ. შევიგრძნოთ მუხლები, შუახნის ადამიანებს ხშირად აწუხებთ მუხლები, ზოგადად სახსრები. მათ ეს ვარჯიში უნდა ჩაატარონ ხშირად, დღეშეურჯელ მაინც, ყოველ დღე. შეიგრძენით მუხლები, სიღრმისეულად შეიგრძენით, ვიზუალიზაციის პრინციპით. ჩააღწიეთ სიღრმეში, მუხლებში ჩააღწიეთ და დაათვალიერეთ, როგორც წარმოგიდგენიათ ინდონეზე, და ათვალიერეთ, ოღონდაც უნდა მოხდეს ენერგიის მიყვანა მუხლებში ყურადღების გადატანით. ეს არის ჩვენი პრინციპი, ეს არის ამ ვარჯიშის პრინციპი. სადაც მიგვაქვს ყურადღება, რომელ ადგილსაც შევიგრძნობთ, იქ ვაგზავნით ჩვენ ენერგიას, იქ ვაგზავნით ჩვენ, იქ უმჯობესდება სისხლის მიწოდებაც და შესაბამისად იწყება იმ უბნების გამოჯანმრთელება. შევიგრძნოთ წვივები, წვივის უკანა მხარე და წინა მხარე, კუნთები შევიგრძნოთ, ვენები. მენოპაუზის შემდგომ წლებში ქალბატონებს ხშირად აწუხებთ ხოლმე ფეხები, ანუ ვენური უკმარისობა, და ეს ვარჯიში მათ ძალიან დაეხმარებათ, შვებას მოკვრის მათ ნამდვილად. შევიგრძნოთ წვივები, ვენები, არტერიები, კუნთები, კაპილარები. შევიგრძნოთ სიღრმისეულად, ჩავაღწიოთ წვივებში, სიღრმეში ჩავაღწიოთ ვიზუალიზაციის პრინციპით. თუ გნებავთ, წარმოიდგინეთ, რომ ფანარით, გონების წვალი და ესე აღწევთ წვივებში, სიღრმეში, ვენებს ათვალიერებთ, ანათებთ სინათლით და მიდიხართ ტერფებისკენ, რაც შეიძლება მეტი შეგრძნება. მეცადოთ მეტი და მეტი პულსაცია გაჩნდეს ორგანიზმში, აქეთ იქით გაფანტული პულსაცია, პულსირებული უბნები უფრო სწორად. სადაც პულსია, იქ არის ჩაშვებული გამოჯანმრთელების პროცესები. შევიგრძნოთ ტერფები, უკვე მივედით ტერფამამდე. იგრძენი ტერფებში ენერგიის დავლა. შევიგრძნოთ ტერფები, ტერფის თითები, ფეხის გულები. შევიგრძნოთ და მოვდუნდეთ, მოვადუნოთ, მოვეშვათ. ამგვარად შევიგრძენით მთელი ორგანიზმი ცალკეული ნაწილებით, ცალკეული ორგანოებით. თუ რომელიმე უბანი გამომრჩა, შეგიძლიათ თქვენ დაამატოთ. ასეთნაირად ვასრულებთ დღევანდელ ვარჯიშს.
გავიზმოროთ. გავიზმოროთ, გავიზმოროთ. გავიზმოროთ, გემრიელად წამოვდეთ. თვალები გავახილოთ. დღეს აგნიოგას ვაჯიში ამით დამთავრებულია. მომავალ შეხვედრამდე.